ჩვენ გვინდა ვისაუბროთ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატურის დასახელებასთან დაკავშირებულ პროცესზე. ამ პროცესს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი სახელმწიფოებრიობის გამტკიცების თვალსაზრისით, იმიტომ რომ სასამართლო არის ერთ-ერთი ის ლოდისაკიდური, რომელზეც იგება სახელმწიფოს ჯანმრთელი დემოკრატიული სახელმწიფო სისტემა. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის პროცესთან დაკავშირებით ჩვენ დავიწყეთ აქამდე ქართული საზოგადოებისთვის არ ნახული პროცესი, ღია პროცესი, რომელშიც ჩავრთეთ ყველა პოლიტიკური ძალა, საპარლამენტო, ექსპერტული საზოგადოება და გავხსენით ამ მიმართულებით ფართე დისკუსია. ამ დისკუსიამ გამოავლინა ჩემთვის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენი, რომელიც მინდა გაუზიარო საზოგადოებას. მნიშვნელოვანია ის, რომ მთელი საზოგადოება, მათ შორის პოლიტიკური პარტიები, ფაქტიურად თანხვდებიან ერთი და იგივე კრიტერიუმებზე. მე ვსაუბრობ იმაზე, რომ აი ასეთი ტიპის კონსენსუსი კრიტერიუმებზე დღეს არის შემდგარი ამ დისკუსიის შედეგად, ამ კონსულტაციების შედეგად, და დღეს საპარლამენტო უმრავლესობაც და ოპოზიციური ფრაქციებიც ჩვენ ფაქტიურად ერთ ხედვაზე გველაპარაკებიან. რა თქმა უნდა, არსებობს დაზუსტებები, განსხვავებული რაღაცა პატარა დეტალები, მაგრამ ჯამში ეს არის ერთი კრიტერიუმები. ეს ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებრივი პოლიტიკური პროცესისათვის. თვისებები კრიტერიუმებზე, რომელზეც ჩვენ შევთანხმდით, რა თქმა უნდა, ეს არის კანონით განსაზღვრულ თვისებებზე, თვისებებს დამატებული, იმიტომ რომ კანონიც განსაზღვრავს გარკვეულ კრიტერიუმებს. ეს არის პრინციპულობა, მენეჯერული თვისებები, პარტიული გავლენისგან თავისუფლება და პროფესიონალიზმი. აი სწორედ ამ კრიტერიუმებზე ფაქტიურად შეთანხმდა დღეს პოლიტიკური სპექტრი და საზოგადოება. რა თქმა უნდა, არსებობს კიდე დეტალები, რა იქნებოდა ძალიან სასურველი, მაგრამ აი ამ 4 კრიტერიუმში გაერთიანდა როგორც სასურველი, ასე ვთქვა, წითელი ხაზები, რომელიც ჩვენ მოგვინიშნეს პოლიტიკურმა ძალებმა და საზოგადოებამ. აქედან გამომდინარე, გვაქვს რა ესეთი საინტერესო პოლიტიკური კონსენსუსი, ჩვენ შემდეგ ეტაპს ზე გადავდივართ, შემდეგ ნაბიჯს ვაცხადებთ და უკვე საზოგადოებას, პროფესიულ წრეებს, იმ ხალხს, ვინც არის კომპეტენტური ამ სფეროს მიმართულებით, ვთხოვთ, რომ 9 თებერვლამდე პრეზიდენტის ადმინისტრაციაში წარმოადგინონ უკვე თავიანთი მოსაზრებები კანდიდატურებთან დაკავშირებით. ბუნებრივია, შემდგომ ამ კანდიდატურების სიას გაცხრილავს და ჩამოაყალიბებს შეხედულებას ადმინისტრაციაში შექმნილი კომპეტენტური კომისია, რის შემდეგაც შედეგებს გაუზიარებს ისევ საზოგადოებას. მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ასეთი ღია, გამჭვირვალე და უპრეცედენტო პროცესი მნიშვნელოვანი არის სწორედ დღეს, როდესაც ჩვენი სასამართლოს მიმართ ნდობის ფაქტორი ასამაღლებელია, როდესაც სასამართლო როგორც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტიტუტი ჩვენი სახელმწიფოებრიობის უნდა მართლაც გახდეს ყველაზე სანდო ინსტიტუტი და საზოგადოების აქტიური ჩართულობა ამ პროცესში ჩემი აზრით განაპირობებს იმ რეფორმებს და იმ რეფორმების მიმართ ნდობას, რომელიც ჩვენ სასამართლო სისტემაში უნდა განხორციელდეს. დიდი მადლობა. მე როგორც მოგახსენეთ, თავიდანვე ეს პროცესი წარმოვიდგინეთ როგორც დინამიური პროცესი, რომელშიც იქნებოდა გარკვეული ეტაპები. და თავიდანვე საუბარი იყო იმაზე, რომ პირველი ეტაპი შეეხება არა კანდიდატურებს, არამედ კონკრეტულად კრიტერიუმებს. შეიძლება ითქვას, რომ ეს პროცესი პოლიტიკური თვალსაზრისით უპრეცედენტო წარმატებით დამთავრდა, როდესაც ჩვენ დღეს პრინციპში ფრიად პოლიტიზირებულ სპექტში მივახციეთ ერთიან ხედვას კრიტერიუმებთან მიმართებაში. შესაბამისად, მოგახსენებთ იმაც, რომ კანდიდატურებზე საუბარი ეს უკვე შემდეგი და ამ წუთას დღევანდელი დღიდან 9 თებერვლამდე გამოცხადებული პროცესის საგანია.